뭐 계산은 비체 문제 봐서 보면 아니니 담 타보다 타는 데 이트에 참 타감해 다 제일 거면 내 스트렌트 사문에 거 치고를 참 비디오스 담 인다로 위사우브롯 잘리안 미슈널한 테마즈 바이엠 담 이제라 사스타우리 브릿 까르기 기트함 로멜 수슈렐 사세 기트와 게 테마 샤원 타와자 니니 이사우브레 몰로디네 브제 რადიოპია რომ ანუ რამდენ შეიძლება წინ დაგწიოს ან უკან დაგხიოს მოლოდინებმა წინ და არ ეწერა მე შევამატარა თუ და ასევე ანუ რადიოპია სიმართლე შეეჯახო როგორც არ უნდა იყოს ის თუ სირაქლემას პოზიციაში დარჩე ახლა მე ვინც მიცნობს, ყველა მიცის ჩემი პასუხი ალბათ, რომ რა თქმა უნდა სიმართლეს უნდა შეეჯახო და არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დარჩე სირაქლემას პოზიციაში. მე ვას რაღაცა ეგინა. ის თერაპია. ხო, მოკლედ. ეს მოკლედ რო ვთქვა ძა. და მე მინდა რომ მომწერა ერთ მოგონა, მომსაც უთხარი მომწერა მეთქი მესენჯერში და თუ ახლა ვიდეოს უყურებ, იცოდე რა გვიანი მიწადა გიბრუნებ პასუხს, რომ ახლა ვიდეოს ვიწერ და მე ვარ ტელეფონი აქ არ მაქვს. თუ ვრცლად ვისაუბრებ მოლოდინებზე, ეს არის მე მგონი ძალიან დიდი თემა. და ძალიან დატორმოზებულად დავიცხე რატომღაც. ძალიან დიდი თემა არის ეს და მე მქონდა ძალიან დიდი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. ანუ ზოგადად არა მარტო დიდ მოლოდინებთან, არამედ პატარა მოლოდინებთან დაკავშირებითაც და როგორ, ანუ ყოველთვის მოლოდინი, ჩემი მოლოდინი იყო ძალიან დიდი. იმიტომ რომ აქვს ძალიან განვითარებული და ძალიან ესეთი ფანტაზია და ძალიან კარგი წარმოსახვის უნარი. და აქედან გამომდინარე მოლოდინი მქონდა ძალიან მაღალი და ანუ წარმოვიდგენდი ხოლმე როგორი უნდა ყოფილიყო მაგალითად ახალი წელი ძალიან მიყვარს ორი დღე დასწავლი ერთი არის ახალი წელი მეორე ჩემი დაბადების დღე ანუ მიყვარს და ვამბობ ანუ ამას ვიძახი მას შეიძლება ბავშვი იყავ ანუ საშვილები არ მყავდა და ასე შემდეგ და ეხლა წარმოყავს მაგრამ ეხლა სხვა დღეებიც ადამიანებია მაშინ ანუ ეს დღეები იყო ჩემთვის განსაკუთრებულად ძვირფასი საყვარელი დღეები ხო და ძალიან ძალიან მიყვარდა და მქონდა ყოველთვის მოლოდინი. ანუ წარმოვიდგენდი როგორი იქნებოდა. და რეალობა იყო ყოველთვის განსხვავებული. ზოგჯერ იყო ძალიან ცუდი. ზოგჯერ იყო ანუ ისეთი რა. Ну, არა უშავდა. ზოგჯერ უკეთესიც იყო. მაგრამ უმეტესად რა თქმა უნდა უარესი იყო და იმედ გაცრუებული ვრჩებოდი. ერთ დღეს როცა პატარა ვიყავი და ვთქვი ეს ანუ ჩემი გულის ტკივილი გამოხატეო, ანუ რაც არ უნდა იყოს. იმედ გაცრუებული ვრჩები ხოლმე მეთქი. და ჩემმა ერთმა კლასელმა, რომელთანაც არც მეგობარი ვიყავი, არც ახლო ურთიერთობა არ გქონდა. უფრო მეტიც, რომელსაც არც მოვწონდი. ანუ მითხრა ფრაზა, რომელიც მაშინ სამუდამოდ დამამახსოვდა. და ეს ფრაზა ჟღერდა ასე: იქნებ მოლოდინი გაქვს ძალიან მაღალი. იქნებ მოლოდინი გაქვს ძალიან მაღალი და ამის ფრალიაო. და მე მივხვდი, რომ 100%-იანია. მაგრამ აი ამ მიხვედრიდან ამის ცხოვრებაში გატარებამდე გავიდა რამდენი ხანი? 20 რამდენი? არა, პატარა არ ვიყავ მაშინ. მე რომელ კლასში ვიყავ? მე-5. თუ მე-7, მე-7 კლასში ვიყავ. და აი ახლა წელს დავიწყე ჩემს მოლოდინებთან გამკლავება. მე ვარ ადამიანი, რომელსაც ყოველთვის ჰქონდა მოლოდინები. ანუ ადამიანისგან, ანუ მე ვიცი რომ არავინ არაფერს არ უნდა და არავინ არაფრის ვალდებული არ არის, მაგრამ როცა ვიცნობ ადამიანს, მისგან რაღაცას კონკრეტულს მოელი, ანუ მატერიალს არ ვიძახი ამ საქციოს, ხო? ასევე ურთიერთობისგან, ხო? ანუ გაქვს წარმოდგენა და მოელი რაღაცას. ასე სიმართლე, ხო? რომელიც შენ გინდა რომ გაიგო.
მაგალითად, როცა ქალს აქვს ეჭვი, რომ ქმარი ღალატობს. Და ამ ამბის მიყოლა, ხო? მაგალითად, როცა გაიგერო, ნაშვილები ხარ და ამ ამბის მიყოლა. მოკლედ, ბევრი შემთხვევა არის. მე ვარ ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია არ გაიგოს სიმართლე. მაგრამ ამავდროულად ვიყავი ადამიანი, რომელსაც არ შეძლო არ ქონდა მოლოდინები. და აი ამ მომენტში, ესე იგი, იყო გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში ძალიან მაგარი გოგო, რომელსაც ველაპარაკები ხომ ახშიათ მესენჯერში და მადლობა ჩემი YouTube აქვს რომ გამოჩნდა. მოგესალმები მარია. რომელმაც მითხრა, რომ მე უკვე დიდი ხანია ისე ვცხოვრობ, რომ მოლოდინები არ მაქვს. და ეს ჩემთვის იყო ერთგვარი შოკი. როგორ? ანუ როგორ? როგორ არ გაქვს მოლოდინები? როგორ და აი ასე? ძალიან მარტივად. სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი ხანი არ არის გასული. არ ვიცი, რამდენი ხანი, ერთი თან ორი, ერთიდან ორ თვემდე იქნება. და მე ვცდილობ, რატო ატირები მამბოს, არ ვიცი. და მე ვცდილობ, არა და ხუთი კაცია ოთახში. მე ვცდილობ, რომ გავატარო ეს ჩემს რეალობაში. ანუ აღარ შევიქმნა მოლოდინები. და ძალიან მაგარი. ანუ მე იქამდეც მქონდა მომენტი, როცა ამას მივხვდი. და როცა ვცდილობდი, მაგრამ დავნებდი. აი ხო გქონიათ, რაღაცის სწავლა დაიწყეთ, ინგლისურის, ან შეიძლება მართვის მოწმობი აღება გინდა და რაღაცის სწავლა დაიწყეთ და მიანებეთ თავი რა შუა გზაზე. აი ეგრე გამომივიდა, რომ დაიწყე სწავლა და მივანებე თავი შუა გზაზე. ხო, და ანუ და მაშინ როცა დაიწყე, რას ფიქრობდი? ან ჩემ ფიქრი იყო მაშინ ესეთი, რომ თუ შენ გაქვს მოლოდინები, შენ გაქვს ერთი კონკრეტული მოდელი, რომელსაც ელოდები. სხვა რა მოდელიც არ უნდა იყოს. უკეთესიც რო იყოს. მაინც ნიტო. აი კაი სიტყვებია. ნიტო, მაინც ის არ არის, ასე შენ ელოდებოდი. მაინც მეტგაცრუებული რჩები. მაინც გულში გაქვს ხინჯი. და მე ვუთხარი, აჰა, ეს ალქიმიკოსის საკითხის მერე იყო. ჩემ თავს ვუთხარი, რომ ნინი, ცხოვრება ისეთი მშვენიერია. თუ შენ გეკნება მოლოდინები, შენ სამყაროს ართმე უფლებას, რომ განგაცდევინოს თავისი მრავალკუთხეობრივი ემოციები. ჩვენ გავურბივართ ცუდს. და ველოდებით მხოლოდ კარგს. არის რაღაცები ძალიან მტკივნეულია, მაგრამ ჩემი აზრით ტკივილიც ისეთივე ნაწილია ბედნიერების და სიხარულის, როგორც სიკვდილი ნაწილია სიცოცხლის. ახლა განმარტავ რატო და როგორ. ჩემი აზრი როგორია? ესე იგი, თუ ტკივილი არ განიცადე, თუ რაღაც არ გადაიარე, არ გადალახე, აი ამ ტკივილით, იმ ბედნიერებასთან ვერ მიხვალ. ანუ აი ეს სიღრმისეული ბედნიერების განცდა არ გაქვს. ანუ ადამიანს, რომელიც არის ძალიან ზედაპირული და რომელსაც არ განუცდია ტკივილები, დამარცხებები, დაჩოქებები, ჩემა საოცარმა გოგო ეთო თუ უყურებ, მოგესალმები, უზომოდ მიყვარხარ. 17 წლისაა ეთო და თუ ოდესმე მე და შენ შევხვდებით და მინდა რომ ამ საფხულს მე რო ჩამოვალ ბათუმში მე და შენ შევხვდეთ და თუ შენ თანახმა იქნებ მინდა რომ ერთად ჩავწეროთ ვიდეო შენს გამოცდილებაზე კი არა, ანუ ბულინგთან გამოცდილებაზე კი არა, ანუ შენს განცდებს და იმაზე ბევრჯერ დაცემული ფეხზე როგორ წამოდექი. იმიტომ ეს ძალიან დიდებულია, ანუ ძალიან დიდებულია, როცა ადამიანს შეგიძლია ბევრჯერ დაცემულ ფეხზე წამოდგე. ადამიანს, რომელსაც შეუძლია ბევრჯერ დაცემული ფეხზე წამოდგეს, წელში გაიშალოს და სავსე მკერდით ჰაერი ჩაისუნთქოს, შეუძლია განიცადოს რა მშვენიერია თვითონ
თანამშრომლებია სამყარო. ასე რომ არ ძანებდეთ. და ესე იგი ეს ერთი და ასე რომ მეორე სიკვდილი და სიცოცხლე, ხო? ანუ ჯერ ერთი. სიკვდილი ფერებს აძლევს სიცოცხლეს. ანუ ჩვენ რომ ვიცით, რომ ამარადიული არ ვართ, ეს გვეხმარება იმაში, რომ ვიცხოვროთ. ანუ რო იცოდე, რომ ამარადიული ხარ, გადაიდებდი ფეხს ფეხზე და არაფერს არ გააკეთებდი. ძრო დრო გაქვს, როგორც ციტოთან დოყელა. მაგრამ როცა მე ჩემზე ძალიან მოქმედებს, გოეთემთქვა, ხო? როცა მოვიხედავ და ჩემს ზურგს უკან სიკვდილს დავინახავ, მე მისი მახინჯი სახე მეხმარება იმაში, რომ ვიცოცხლო. ну, сусти ситуები არ არის, შინაარსი. მაგრამ გამგები მახო გაიგო. მეც ასე ვარ. ანუ ის ლარსებს სიკვდილი, მეხმარება იმაში, რომ ჩემი ცხოვრება უაზრო და დავწვა. აი, ლარსებს გამოთქმა, როგორ მეძავა დროს კლა. შენი ცხოვრების დროს, რომელიც არასდროს აღარ დაბრუნდება. კლა. აა, და მე ვცდილობ ხოლმე დრო არ მოკლა. ხო. აა და ანუ ტკივილს არ უნდა შეგვეშინდეს. თუ გავიგებთ სიმართლეს, რომელიც გვტკეს, დავეცემით. შეიძლება სახითაც დავეცეთ. შეიძლება ნაწილ-ნაწილ მოგვიწიოს, რომ ავიკრიფოთ და შევერთდეთ. მაგრამ ეს ჩვენი გზა. ანუ როცა შენ თავს მოხდა ეგ, ხო? რაც მოხდა, რისი გარკვევაც გინდა. ეს შენ თავს მოხდა. ეს შენი ამბავია. და შენ თუ ამას არ გაიგებ, შენ შენი თავის ნაწილზე იყვი უარს. ანუ იმას აღარ აღნიშნავდა დასასრული, როგორი იყო. შენ დიდებული ქონდეს, ბრწყინვალე, ან შენ საშინელი. молодინები ყოველთვის უკან გწევს ყოველთვის და молодინი არის ის საშინელება რაც გვართმევს განცდის ბედნიერებას იმისას რასაც სამყარო გთავაზობს ამიტომ როცა გაიცნობ ახალ ადამიანს არ უნდა გქონდეს молодინი რაი ესეც ისეთი ნაძირალა იქნება ესეც მიღალატებს. ან როცა ეძებ შენ საყვარელ საქმეს, არ უნდა გქონდეს молодინი, რომ აი, როგ პირველივე ეს ის იქნება. ან ის რომ ვთქვათ, შეხვდები შენს მეორე ნახევარს, ძალიან გავრცელებულია ეს აზრი, რომ გათხოვდები, ან ცოლს მოიყვა და აუ, მთელი ცხოვრება ბედნიერი იქნები და მარტო ის ადამიანი რო არის, გაგაბედნიერებს და მე ძალიან ბევრი იშლება ყველაფერი იმის გამო რომ უიდა ვერ გაგაბედნიერა. მაგრამ სიამდვილეში შენ სხვა ვერ გაგაბედნიერებს. ანუ შეიძლება როცა შენ უკვე შენ თავს იღებ და შენ თავს აბედნიერებ და შენ თავი ხარ და შენ თვითონ პოტენციალს გახსნი. აი იმ სხვა შეიძლება დაგიმატოს ფერები, განცდები, ბედნიერება. ეს შეუძლია დაგიმატოს. მაგრამ შენ თუ შენ თავს არ იღებ, სხვა შენ ვერ გაგაბედნიერებს. ამას მოლოდინებს ეხება. და აი ბოლოს მქონდა ხო აი მქონდა მცდელობა, მე მივანებე თავი, მე ისევე ესე გაგზავნა და მე მქონდა მარიამთან, მარიამ ბლანკს გულისხმობ ამაზე საუბარი და მარიამმა ასე მითხრა, რომ მე დიდი ხანი ასე ვცხოვრობ. არ მაქვს არც ადამიანებისგან მოლოდინები. ვიგებ მათ პოზიციას. აი ნახე, როცა მოლოდინი გაქრახდება. ელოდები, რომ ასე იზავს, ასე არ შვება დამნაშავეა. მაგრამ როცა არ ელოდები, ანუ რაც ხდება, ხდება. თუ მაგალითად შენთვის მიუღებელია, ანუ კი არ ფანტაზიორობ, რა მოხდებოდა, რატო მოხდა, ასე რატო მოიქცა, ამიტომ ადამიანს ეკითხები. თუ გიღებს რა თქმა უნდა. და ის ადამიანი გეუბნება მერე. ან ძალიან ასევე მეორე მარიამმა, ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი კარგი მარიამია. მარიამ ხაბელია მითხრა, რომ ანუ ალბათ ბევრი ადამიანი დაგიკარგია მოლოდინის გამო.
ანუ იმიტომ რომ მისგან ამას ელოდებოდი, ეს არ მიიღე. ანუ შეიძლება იმან ის რაც გააკეთა, სულ სხვა რამის გამო გააკეთა, მაგრამ შენ შენი აზროვნებით დაამთავრე ეს რა ასე იყო და ადამიან დაიკარგა. და ეს რამდენად ხშირად ხდება ცხოვრებაში, ძალიან ხშირად ხდება. და მე მაგალითად არის ხო გიმებით ერთი თვეც არ არის ალბათ, ან შეიძლება ორი თვეც არ არის, ზუსტად არ ვიცი. დროში ყოველთვის ანუ დროის აღქმაში ყოველთვის მიჭირდა. და ანუ გადავწყვიტე და ვცდილობ. ანუ იმდან მიჩვეული ვარ, რომ მოლოდინი შევიქმნა, რომ წარმომესახება ხოლმე, მაგრამ ჩემ თავს ვერ მიხმა. სტოპ ნინი. სტოპ. მიეცი სამყაროს საშუალება. რომ შემოგთავაზოს მთელი სპექტრი თავისი სილამაზის და საჩუქრების. როგორც ყველაზე საშინელი და მტკივნეულით, ასევე ყველაზე დიდებულით. და საოცარი. ანუ საოცარი გამოცდილება. ჯერ თავისუფალი ხარ, ლაღი ხარ. მეოცეთი იმედი არ გიცრუდება, იმიტომ არაფერს არ ელოდები. შეუძლებელია იმედი გაგიცრუდეს, თუ არაფერს არ ელოდები. ვიღაცა დიდ ადამიანს აქ გამონათქვა, მე ადამიანებიო გულს ვერ მტკენენო, იმიტომ მე მათგან არაფერს მოველიო. ხო. რთულია. რთულია. ადვილი არ არის. მაგრამ სწავლადია, თუ გინდა. და თუ რამე გასარკვევი გაქვს, არ შეიქნა მოლოდინი. რომ ან ძალიან კარგი იქნება, ან ძალიან ცუდი იქნება, რამე შეიძლება თუ ცუდი იქნება, ან ბედნიერება რომ ასეთი კარგი იქნება. არაფერი არ შეიქნა, არ იფიქრო მაგაზე. გააჩერე შენ თავი და უბრალოდ გააკეთე. და იქნება ის რაც უნდა იყოს. იყოს რაც იქნება და იქნება ის რაც უნდა იყოს. ეს შენი ამბავი. შენ უნდა დაწერო. შენ ცხოვრებაში შენ უნდა იყო მთავარი გმირი, რომელიღაც გადაცემას უყურე. რუსულ, სადაც ბიზნესმენი ყავდათ მიწვეული კორეელ რუსი. და ესე იგი მან თქვა, ანუ როგორია თქვა, ესეთი დიდი ფირმის ესე იგი მთავარი პერსონაჟი ხარო გითხეს რა და მან თქვა, რომ მთავარია შენ ცხოვრების მთავარი გმირი შენ იყო. ეგ არის ყველაზე მთავარი. შენ ცხოვრების მთავარი გმირი შენ უნდა იყო. და შენი ისტორია რომელიც დაიწერა, არ შეიძლება რომ არ გაიგო. უნდა გაიგო. სიმართლე უნდა იცოდე. და უნდა შეგეშინდეს. ყველაფერი შეგიძლია. მიყვარხართ. ყველაფერი შეგიძლია, რაც გინდა. და რაც გინდა, ყველაფერი შეგიძლია. და ეს დიდებულია. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ ბოლომდე უყურეთ და ლაიქეთ. გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე გარგაიკეთებიათ. მე ძალიან მიყვარხართ. კოცნი, ქეხოვით და დროებით გემშვიდობებით. დაწერეთ თქვენი გამოცდილება მოლოდინებთან დაკავშირებით. ქაქვთ თუ არა, წინგწევთ თუ უკანგწევთ, წინწაწეული მე არავინ მინახია, მაგრამ მაინც. და თუ მოახერხეთ მოლოდინებისგან განთავისუფლება. ძალიან მაინტერესებს.